უკვე მესამე დღეა საქართველოში გამკაცრებული შეზღუდვები მოქმედებს. Დახურულია რესტორნები, სასტუმროები, სავაჭრო ცენტრები. Ყველა დაწესებულება შეუძლია ონლაინ ივაჭროს და მოხმარებას პროდუქცია მიტანის სერვისით მიაწოდოს, თუმცა პრობლემები მაქაც იჩინათ. Ავით არა მარტო საქართველოში, სალომე მეცხვარიშვილი გვიმოგვიყვება დეტალებს. Სალომე, საღამოშიდობის. საღამოშიდობის. ბექა, ონლაინ მომსახურება და დელივერი სერვისი დაშვებულია, თუმცა რამდენად ხელმისაწვდომია ეს ადგილობრივი ბიზნესისთვის, ეს მეორე თემა. Როგორც ჩვენთან საუბარში რესტორნების წარმომადგენლები აცხადებენ, მიტანის სერვისი იმდენად ძვირიჭდება მათთვის, რომ ზოგიერთმა მათგანმა ამაზე უარიც კი განაცხადა. Როგორც სარესტორნო ბიზნესის წარმომადგენლები ამბობენ, ისეთი კომპანიები, როგორც Wolt-ი და Glovo-ა შეკვეთის 85-80% ითხოვენ, რის გამოც მათი დაქირავება აღარ უკვირთ. Შედარებით დაბალ პროცენტს ითხოვენ მიტანის სერვისის წარმომადგენლები ტანსაცმლისა და სხვა პროდუქციის მიტანის შემთხვევაში. Თუ საკურიერო მომსახურებას 25-30% მიაქვს სუფთა, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ჩვენი მოგება, რაც უნდა ჩვენ ვარცხებობ, მიაქვს საკურიერო მომსახურებას. აქედან გამომდინარე, მე უშუალოდ უკვე უარი ვთქვი და ამ თვის ბოლოდან საკურიერო მომსახურება შეწყდება ცნობილი კომპანიებიდან. ვეცდები ჩემი სახსრებით ყავს ორი მოპედი კომპანიას. მეორე პრობლემა ემატება იმას, რომ დღეს ახალი რეგულაციებით, რადგან 9 საათზე უკვე კომბინატი საათი ცხადდება, თანამშრომლების დატოვების უფლება არ აქვს. ნიშნავს, რომ 7 საათი თანამშრომელი უნდა გაუშვა და ეგ სერვისი აქტიურდება საღამოს 6-დან ღამის 12-მდე. ჩვენ მივმართეთ ეკონომიკის სამინისტროს ხელხას და გვითხრეს, რომ საშვები ამ პერსონალზე არ დაიშვება. აქედან გამომდინარე, ეგივე ბიზნესი ორი რამის გამო კარგავს აზრს, იმიტომ რომ 6 საათზე 7-ზე თანამშრომელი სახლში უნდა გაუშვა და მეორეც ეგ არის, რომ ძვირი უშვებათ რესტორნებს მაგ სერვისების გადახდა. Რატომ არ ქმნიან მიტანის სერვის რესტორნები მასობრივად, რომლებსაც სხვა კომპანიების დაქირავება აღარ უხდით? კახა ხაზარაძე აცხადებს, რომ როცა კომპანიას დიდი სარესტორნო ქსელი არ გააჩნია, დამოუკიდებლად მიტანის სერვისის ჩამოყალიბება მისთვის არა მომგებიანია. მიუხედავად ყველაფრისა, დელივერი სერვისზე და ზოგადად ონლაინ ვაჭრობაზე საქართველოში და მსოფლიოშიც მოთხოვნა გაზრდილია და ამის მიზეზი საქართველოშიც და საქართველოს ფარგლებს გარეთაც დაწესებული შეზღუდვები და წინასაახალწლო პერიოდია, როცა მოთხოვნა ონლაინ ვაჭრობა ბაზეც და გადაზიდვის სერვისებს ზოგადად საკმაოდ მომატებულია. Სწორედ ამიტომ საერთაშორისო გადამზიდავი კომპანიები მომხმარებლებს მოუწოდებენ, მალევე შეიძონ ყველაფერი, რის იმიღებაც საახალწლო ცურთ, რათა შეკვეთა სასრულ დროს მიიღონ. Მას დიდი შეფერხებებია ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით. Როგორც ვიცით, ცაში ფრენათით ფრენავები შეზღუდულია, ასევე შეზღუდულია ყველა ის ტრანსპორტი, რომელთაც ხდება ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ ტრანსპორტირება. იქმნება ეგრეთ წოდებული ტვირთების საცობები. ყველგან არის ტვირთის დიდი რაოდენობით დაგროვებული ტვირთები, რომლებიც თვითფრინავზე იდება პერიოდულობით, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ თვითფრინავი ძალიან ცოტა დაფრინავს დღეს და ბორტზე სატვირთო ტვირთებს ყველა თვითფრინავი არ იდებს, ამიტომ ძალიან შეზღუდულია ტვირთების მოწოდება. ესეთი ჯოჯია, გაფრთხილებთ და გაძლევთ რეკომენდაციას, რომ უმჯობესია საახალწლო საჩუქრები და ამანათები გამოიწეროთ დეკემბრის პირველ კვირაში. ქვეყანაში არსებული პანდემიის გამო შეიძლება ამ ეტაპზე აფიქსირდება ტვირთების ტრანსპორტირების შეფერხება, მაგრამ შეიძლება გამოიწეროთ დაგვიანებულად ჩამოსვლა. ამიტომ უმჯობესი იქნება, რომ პირველ კვირაში მოახდინოთ ამანათების გამოწევა. Am შეფერხებას იწვევს გადატვირთული ონლაინ მაღაზიები და ასევე გადატვირთული შიდა საფოსტო გადამზიდები. Მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოში ონლაინ შოპინგი საკმაოდ არის განვითარებული, ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები საქართველოში ამბობენ, რომ ონლაინ გაყიდვებს მათ ბრუნვაში არც ისე დიდი წილი უჭირავთ, თუმცა ეს რიცხვი პანდემიასთან და შეზღუდვებთან ერთად მზარდია. Მადლობა, ეს ალო მეცხვარიშვილი.